გოგოებო, ამათ შეხედეთ, თავი ჩირილდერები გონიათ. უფ, ჯიჯი რა, მაგარი ჩირილდერები არიან ესე. თქვენ ადგილას რომ ყოფილიყავი, თავს ასე არ დავიმცირებდი. ყველა თქვენ დაგცინით. რა, ჩუმად მაინც გშურდეთ. ხო, ჩვენ ჩირილდერები ვართ და თქვენ ვინ ხართ პატარა სკოლელები? მისმინეთ ჯობია გაჩუმდეთ. ახლა ჩირილდერები გახდით და გონიათ ყველაფერი შეგიძლია? ხილა თორემ სკოლის მერე დაგხვდებით და დავილაპარაკებთ. ვინ დაილაპარაკებს თქვენ? შეხედეთ ამ ჩირილდერებს, ჯერ ორი კალათბურთელი შეყვარებულები იყვნენ, ახლა 4 არიან. მე მომწონს როგორც ცეკვავენ, გასართობია. ხო, მაგრამ იანა ბრაუსთანა. ხო, ლეილა საუკეთესო ჩირილდერია, როგორც მოძრაობს. მორჩა გოგოებო, ამას ვეღარ ავიტან. ხო, მოდი ვაჩვენოთ ამათ ვინ არის. ხო, თქვენ თვითონ მოითხოვეთ. ვაუ, მეგობრებო, იწება თქვენვის მხარეს ხარ. მე ჩირილიდერების საწინააღმდეგო. აბა, პატარა, შენ თვითონ მოითხოვე. ოხ, კარგი ერთი მარიუსა. მისმინე დაბალო, ჯობია გაჩუმდე, გუშინ კასტინგიც კი ვერ გაიარე. ჩემი უკანალის ქნევა ყველას მოეწონა, შენი ცეკვისგან განსხვავებით რა. მისმინე ჯული, ჩემი თუ გშურს, გირჩევ რომ არ გშურდეს. იცი რა, ლეილა, არ გავჩუმდები, ამ სკოლაში ყველა თანატოლია. გამარჯობა გოგოებო, გამარჯობა ბიჭებო. თქვენ ვერ იქნებით ჩირილდერები, მე ვარ. გამარჯობა კაპიტანო. აი დიანაც მოდის. ხო, ახლა ყველაფერს ვეტყვით და თვითონ გავუმკლავდეს ამ ჩირილდერებს. ხო, მოაწესრიგო საბოლოო თავისი გუნდი. გოგოებო, გაჩერდით, მოიცადეთ, ამიხსენით, რა ხდება აქ. დიანა, არაფერი, მათ უბრალოდ ჩვენი შურთ. ხო, ჩვენ ახალ ცეკვას ვწავლობთ და ისინი კიდევ დაგგვცინიან. ხო, შურმა იცის. გოგოებო, ჩვენ არ გშურს. დიანა, უბრალოდ ეს ჩირილდერები თავს ზედმეტის უფლებას აძლევენ. ხო, მე მაგალითად არ მადარდებ ჩირილდერები თუ არა. ყველა თანაბარი ვართ ამ სკოლაში. გავუმკლავდით, თორემ ჩვენ ჩვენებურად გავუმკლავდებით სკოლის შემდეგ. გოგოებო, გაჩუმდით, არ ჩააშხამოთ დღეს ჩემი შესანიშნავი ხასიათი და ამჩნევთ, რომ კაპიტნის ფორმაში არ ვარ, იმიტომ რომ დღეს მე პაემანი მაქვს. მას პაემანი აქვს, დიმა, დამშვიდი. როდის მიხვდები, რომ ასეთი ქცევით არაფერს არ აკეთებ? ახ, კიდე ერთი არ ჩაუშხამო თურმე ხასიათი. ხო, ამაცნაირია რა. დიანა, იცით რა გოგოებო, გირჩევთ შეეშვათ ჩვენს კაპიტანს. ხო, თორემ კალათბურთელებთან დაიჭერთ საქმეს. დიანა, დღეს პაემანზე სმაილიკთან ერთად მიდიხარ? ხო, რესტორანში დამპატიჟა. დიანა, ბროვას ტიმაც მითხრა რესტორანში წავსულიყავით, რომელში? მარგალიტი. მეც მანდ მივდივარ დღეს, დიანა. ეს დაგეგმეს? შეიძლება. ეს გაიგონეთ, იანაც და ბრაუსიც რესტორანში მიდიან. არტო, მოშორდე უკვე იანას, გირჩევ რომ სხვა გოგო იპოვო. მეც შევაგროვებ რაღაც ფულს და წავიყვან ლეილას რესტორანში. ოო, ხო, ალბათ ერთ წელიწადში მოხდება. გოგოებო, ყველაფერი გაირკვა, დიანასთან საუბარს აზრი არ აქვს. ხო, არაფერი ახალი, ჯერ კალათბურთელები უნდა და ახლა ჩირილდერის გუნდის წავს. მოკლედ რა. ხო, კარგით გოგოებო, წავიდეთ და რომ საათზე მიდიხარ? ეი, ფრთხილად გოგოებო. და რა დროს მიდიხარ? შვიძე, შენ? მეც! შეიძლება სიურპრიზი მოგვიმზადეს? ხო! სმაილ, მიდი, ფოკუსირდი, დღეს ერთიც ვერ ჩააგდე. ბრაუს, აბა მიდი, აიღი, ამდენს რატო ლაპარაკობ? ერთსაც ვერ ვაგდებ, მართალია. სმაილ, დღეს ხასიათზე არ ხარ. შენ თვითონ არ ხარ ხასიათზე, ბრაუს. ისე დღეს ადრე მივდივარ ვარჯიშიდან. პაემანი, ამაზე არაფერი არ გითხოვს. ხო, ეგრეა, დიანა მიმყავს რესტორანში. ვა, მეგობარო, მეც ვკითხე იანას, რომ რესტორანში წავსულიყავით. თქვენ სად მიდიხართ? სად? პირველში. უბრალოდ დიანას მიდიები უყვარს. სმაილ, მე და იანაც პირველში მივდივართ. შეგვიძლია ერთად წავიდეთ. ბრაუს, გაგიშდი, დიანასთან პაემანი მაქვს, საკმარისად ბაძა უკვე. დიანა მიმყავს რესტორანში, შენც იანა მიმყავს რესტორანში. დიანა მიმყავს კინოში, შენც იანა მიმყავს კინოში. სმაილ, რატო ნერვიულობ? არ ვიცოდი, რომ რესტორანში მიდიოდით. ეს უბრალოდ დამთხვევაა. ზუსტად დამთხვევა, ისიც მითხარი, რომ იანა საჩუქარი უყიდე. კი, ეგ საიდან იცი? ბრაუს, უკვე ძალიან მაღიზიანებ. მე დიანასთვის კაბა ვიყიდე, რომლითაც უნდა წამოვიდეს ჩემთან ერთად. სმაილი, ჩვენ ნამდვილი მეგობრები ვართ. მე იანას კაბა უყიდე. ბრაუს, მოდი დავასრულოთ ეს საუბარი. თორემ გონია, რომ დიდ ჩხუბში გადაიზრდება. უცნაურია, ძალიან დასტრესილია. დიანა ახდენს გავლენას. დიანა, შეიძლება კაპიტნის მეგობარი მე ვიყო და არა ეს ვიღაც იანა. ნასტია, დამშვიდი, საერთოდ უნდა გიხაროთ ეს გუნდში რომ აგიყვანეთ და კაპიტნის მეგობარი იანა იქნება. გოგოებო, საკმარისია ჩირილდერებზე და კალათბურთელებზე ყელში ამომივიდა. ოხ, დიმა, სხვაზე რაზე ილაპარაკონ, ახლა ხო მაგარი ჩირილდერები გახდნენ. ხო, და ნასტია ჩვენი მეგობარი იყო, ახლა კიდე შეხედე ჩირილდერი. არც კი გვიყურებს საერთოდ. ლაპარაკზე ხო ზედმეტია საუბარი. ისე როგორც კი კალათბურთელები ჩვენ სკოლაში გადმოვიდნენ, ეგრევე პრობლემები დაიწყო. ხო, ყველა მაგათ მისდევდა. კალათბურთელები, გრუშაც კი სმაილიკს მისდევდა. კარგი არა, მაგრამ დიანა მაინც იფიქრე. კარგი, გეყოფათ რა ამ კალბურთელებზე და ჩერლიდერებზე საუბარი. მომისმინე დიანა, არ გავჩერდები, სანამ ისევ ჩემი შეყვარებული არ იქნები. დიანა, ხომ იცი რომ გირჩი ედაშორებოდი მაგ კალბურთელს ერთ დღესაც პრობლემებში გაეხვევი. ხო, არ მომწონს ეს სმაილი, რაღაცნაირად ფარული ჩანს. Brovasti კიდე უბრალოდ პოზერია მეტი არაფერი. ჯული, მისმინე დაანებე ბროვასტის თავი, უყურე ერთი. მისმინეთ ვეღარ დაწყნარდებით უკვე ეს უკალად ბურთელები აღარ მორჩა, ჩაიხვიეთ და საერთოდ ჩემ ჩერლიდერებს თავი დაანებეთ. ჯერ თქვენ თავს შეხედეთ და მერე ისაუბრეთ. ხო, გოგოებო, შური ცუდი რაღაც არის. უყურე ერთი, ვისი უნდა გშურდეს? ხო, რა დამღალეს. თავი მომაბეზრეს ამ ჩერლიდერებმა. Marusa, არ შეეხო ჩემს ლეილას. ეს უკვე ზედმეტია, როგორც კი ლეილამ ბრაუსთან ლაპარაკი დაიწყო, ის სულ შეიცვალა. ჩემი ლეილა ძალიან კარგია და ის ასევე ჩირლიდერია. პატრიკ, დაწყნარდი რა, ჩემი ტიპი არ ხარ, მე კალად ბურთელი მჭირდება. არა უშავს, მათი გუნდი როგორც კი დაიშლება, მერე გავახსენდებით. და როცა კალად ბურთელები მიატოვებენ, ისევ მე გამომეკიდება. მისმინე არტემ, ბროვასტი მე არასდროს არ დამშორდება. ხო და მარიუსა, ჩვენი გუნდი არ დაიშლება, იმიტომ რომ ჩვენ საუკეთესოები ვართ. მისმინე, თუ ფიქრობ რომ ყველაზე მაგრები ხართ, ძალიან ცდებით. ლეილა, არც კი შეხედომათ, ისე მოიქცეთ ვითომ აქ არ არიან. სმაილ, მოიცადე. ბრაუს, შემეშვი, გითხარი რომ პაემაზე წასვლა მხოლოდ დიანასთან ერთად მინდა. სმაილ, რატომ ხარ გაბრაზებული? მაინც ერთი და იგივე რესტორანში ვიქნები, ჩვენ დიანასთან იქნები, მე დიანასთან ერთად ვიქნებით. Braus, არც დამაწყებინო და იმედი მაქვს რაკაბაც დიანას უყიდე, ეგ არ უყიდე იანას. არა, მე იანას მდიდრული უყიდე. ხედავ, ეს მდიდრულია. დიანა, დღეს რადგან პაემანი გვაქვს, ესე იგი ვარჯიში არ იქნება? ხო, რა თქმა უნდა, ვარჯიში არ იქნება. დღეს პაემანი მაქვს სმაილიკთან. ხო და მე ბროვასტისთან, თან სიურპრიზი აქვს ჩემთვის. ხო, სმაილიკსაც აქვს ჩემთვის სიურპრიზი. ლეილა, ნახე რა საყვარელი წყვილები არიან. ხო, რა თქმა უნდა, ჩირილდერები და კალბურთელები. ახ, შემზიზღდა უკვე რა. ხო, თითქოს ძალიან მაგარი ვიღაცები არიან. კარგით გოგოებო, არც უყუროთ. არ ვიცი, პაემნამდე ვაწამოთ ის კალბურთელები. დიმა, დამშვიდით, რომ გაგაგდებენ სკოლიდან. დირექტორმა უკვე გაგაფრთხილა. ეს ბრაუსი უკვე აქაა. ხო, არტო, მიდი დაელაპარაკე როგორც კაცი. როგორც კაცი, ის კალბურთელია, ძლიერია. ლეილას რომ კალბურთელი ეპოვა, მას ეგრევე დაველაპარაკებოდი. აბა სმაილიკ, ჩვენი გეგმა რომ რესტორანში წავიდეთ, არა? რა თქმა უნდა, ისე ეს შენთვისაა. ჩემთვის, მართლა? კი. მაგარია და რა არის? ეს კაბა. კაბა? და რა ლამაზი საყურეებია? და ამ ყუთში რა არის მძიმეა? რა, ფეხსაცმელები. აი მე სმაილიკ, საუკეთესო ხარ. აბა ბროვასტი, ჩემთვის გააქვს საჩუქარი? აი, საუკეთესო. ბროვასტი, სულ ვიცოდი რომ საუკეთესო იყავი. კარგი სმაილიკ, 5 წუთი დამევალდა, უცბად გამოვიცვლი და შემდეგ წავიდეთ რესტორანში. ბროვასტი, არაფერი არ თქვა, ძალიან მალე დავბრუნდით. სმაილ, ესე იგი ერთად წავიდეთ რესტორანში? ბრაუს, უკვე გითხარი, პაემაზე დიანასთან ერთად წავა. ვაუ, იანა, ამ კაბას შეხედე. ძალიან მომწონს, როგორი ბჭყვიალა და იასამნისფერია და ფეხსაცმელები ძალიან მომწონს. ვაიმე რა კარგია. იანა, არ გამოიცვალე? პაემანზე ხომ მიდიხარ, ეგ ბროვასტი გელოდება. და რითი წავიდე დიანა, ამით? ღმერთო ჩემო, მისმინე იანა, შეიძლება ბროვასტის რაღაც აერია უბრალოდ. მიდი და კითხე, ეს უნდა ეჩუქებინა? მართალია, წავალ და ვკითხავ, ამ რაღაცით დერეფანშიც კი არ გავალ. ხო, ბროვასტის გემონება მართლა არ ქონია. თან 21 საუკუნეში ვცხოვრობთ. ეს კაბა საერთოდ საიდან მოიტანა, სად იპოვა? ზუსტად დიანა, თან მითხრა რომ რესტორანში რო წავალთ, იქ ყველაზე ლამაზი გოგო მე ვიქნები. შეიძლება არ უყვარვარ და ეს კაბა სპეციალურად მაჩუქა? კარგი იანა, მისმინე არ იტირო. მე თვითონ წავალ და ვკითხავ, ეს რანაირი კაბა მოგიტანა. კარგი, ოღონდ უთხარი რომ აქ არ შემოვიდეს, არ მინდა რომ ესე დამინახოს და დამცინოს. არი ნერვიულო იანა, შენ ჩემი მეგობარი ხარ, იმედებს არ გაგიცრუებ. დამელოდე მალე მოვალ. სმაილიკი დიანასთვის რა კარგი შეყვარებულია და ჩემი ბროვასტი კიდე ან გემონება არ აქვს, ან კიდე მართლა სპეციალურად მომცა ეს კაბა. არა მეგობრებო, დიანა და სმაილი პაემაზე არ წავლენ. იცი რა ლეილა, ჩვენი კაპიტანი საუკეთესოა. ყველა მიცოდეს რომ ჩირილდერები ყველაზე კარგები არიან. ხო, ყველას შურდეს ჩვენი სილამაზის. ახლა დიანა გამოვა და ულამაზესი იქნება. აბა როგორია? დიანა, შენ საოცარი ხარ. მადლობა, სმაილიკ, მართლა საუკეთესო ხარ და ძალიან მიხარია რომ რესტორანში მივდივართ. ვაუ, ჯიჯი, ცოტა დამშვიდდი. მინდა და ვუყურებ. დიანა, იანა სად არის? მინდა ვნახო ის როგორი ლამაზია. პროვასტი და შენ უნდა დაგელაპარაკო. დიანა, რას გულისხმობ, რა უნდა დაველაპარაკო? ჩვენ პაემაზე მივდივართ. დიანა, რა მოხდა? Smiley, დამელდე, პროვასტი, ეს რა მიუტანე იანას? რა, კაბა. კაბა და რომელ ბაზარში იპოვე? რა ბაზარი? მე ის მაღაზიაში ვუყიდე. მაღაზიაში ესეთი კაბები მხოლოდ მოხუცქალებსაც ვიათ. დიანა, რაზე ლაპარაკობ? ის ყველაზე მდიდრულია, მათ ესე მითხრეს. ყველაზე მოდური, ესე იგი ფიქრობ რომ ის კაბა მოდურია? იანა, ტირის საპირფარეშოში ეშინია რომ არავინ არ დასინოს. ლეილა, სწორად გავიგე, იანა ტირის. ხო, შეიძლება ბროვასტის საჩუქარი არ მოეწონა. ღმერთვამ კალათბურთელ ბროვასტის წესიერი საჩუქრის ყიდვაც არ შეუძლია? გოგოებო, გაიგეთ, ერთ-ერთი ჩირლიდერი ტირის. ხო, თურმე კაბა არ მოეწონა. ხო, გოგოებო, და ეს ჩირლიდერები ფიქრობენ რომ მაგრები არიან. იანა დებილია. მე რომ ის პაემაზე დამეპატიჟებინა, მას ყველაზე მდიდრულ კაბას ვუყიდიდი. არტომ, დამშვიდდი, იანა, იმიტომ გადაგაგდო რომ შენ არასდროს არაფერს არ ყიდულობდი. მე არ მომწონს დიანას კაბა. Smiles საერთოდ არ აქვს გემოვნება. ხო, ძალიან ბრჭყიალა და იასამნისფერია. ჩემი ბებია მაგას არ შეიცომდა. პროვასტი, არ ვიცი როგორ, მაგრამ უნდა მიხვიდე და დააწყნარო, რომ შენთან ერთად პაემანზე წამოვიდეს. დიანა, უბრალოდ ნება მიეცი, რომ ჩაიცვას და წავიდეთ. დიანა, მას არაფერი აღარ აუხსნა. უბრალოდ წავიდეთ. იქნებეს უკეთესიც იყოს. რესტორანში აღარ მოგვეწებებიან. მოიცადე Smiley. პროვასტი, იცოდე რამე მოიფიქრე, თორემ ყველა ჩვენ დაგწინებს იმ რესტორანში. კაპიტნის მეგობარს ვერ ვხედავ მე. ხო, ვინ ტირის იქ ესე ხმამაღლა? უი, ჩვენი იანა ტირის. ახ, ნახე რა, უკვე ყველა იცინის. ხომ ვიცოდი? დიანა, ფსტ. იანა, სად არის შენი ახალი კაბა? რა მოხდა? ცუდი ზომა იყო? ვაიმე, პროვასტი! დიანა, ნება მეცი თვითონ მიხედონ ამას, ჩვენ წავიდეთ. არა, Smiley, სამწუხაროდ დღეს რესტორანი არ იქნება, იმიტომ რომ არავინ არ დასინებს ჩემს მეგობარ იანას, გასაგებია? გაიგეთ! დიანა, ეს მხოლოდ მათი პირადი საქმეა, ჩვენ წავიდეთ. არა, Smiley, ჩემს მეგობრებს მე ვერ მივატოვებ ასე და შენ კიდე პროვასტი, ზოგჯერ ტვინი ჩართე. ოახ, პროვასტი, შენ ყველაფერი გააფუჭე. Smile. გოგოებო, ერთად ჩვენ ძლიერები ვართ. ხო! წავიდეთ იანა დავამშვიდოთ, ხო? იანა. რა, დიანა, რა გითხრა? არაფერი იანა, უბრალოდ გემოვნება არ აქვს ამ ტანსაცმელებში. ხო, ნამდვილად, ახლა ვხედავ მაგას. მართალია, ამასთან ვერ ჩავიცვამ, ყველა მე დამცინებს. და დიანა, შენ აქ რატომ ხარ? რატო არ მიდიხარ Smiley-თან ერთად რესტორანში? არანაირი რესტორანი დღეს, იანა. ჩემს მეგობარს ასე ვერ მივატოვებ. თან ერთად წავიდნენ თუ უნდათ. მართლა დიანა, რა თქმა უნდა, შენ ხომ ჩვენი მეგობარი ხარ. ხო, ჩვენ ჩირილები ვართ. ერთად ძლიერები ვართ. ბავშვებო, გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო და აუცილებლად დააჭირეთ ზარს. კარგად!